მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის უნდა გაიშალოს ეხლა ტარო რაიდერ-ვეითის კლასიკური ტარო უნდა გაიშალოს ასეთ თემაზე. ტაროს გაშლა ერთგულებაზე და ღალატზე. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. ანუ ესე იგი ხუთ პოზიციად გაიშლება ტარო და ხუთი შეკითხვა დაისმება. პირველი: პარტნიორის გრძნობა თქვენს მიმართ როგორია? მისი დამოკიდებულება ან შეხედულება თქვენთან ურთიერთობის მიმართ და საერთოდ ზოგადად როგორი შეხედულება აქვს ერთგულებაზე და ღალატზე? მესამე: მიზეზი, რაც შეიძლება გამოიწვიოს თქვენი პარტნიორის წასვლა თქვენგან. მეოთხე: აქვს ადგილი ღალატ ამ ურთიერთობაში? აი ამას როგორ ხედავს ტარო. და მეხუთე: როგორ უნდა მოიქცეთ? ვისაც აინტერესებს ეს თემა, მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. ვინც ჩართული ხართ ახლა ამ ვიდეოში და მისმენთ, მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება, მიაბღარით ყურადღება, საითაც მიდის ჩვენი ყურადღება, იქით მიდის ჩვენი ენერგიას და ჩვენი ენერგო-ინფორმაციული ველიც იქითკენ მიდის. კარგი, დავიწყოთ. ესე იგი, პირველი: პარტნიორის გრძნობა თქვენს მიმართ. მეორე: მისი დამოკიდებულება ან შეხედულება ერთგულებაზე და ღალატზე, საერთოდ ზოგადად და თქვენს ურთიერთობასთან დაკავშირებით. მისი დამოკიდებულება, ანუ აქ გამოჩნდება მისი მოღალატეობრივი ბუნება, აი აქ. მესამე: მიზეზი, რამაც შეიძლება გამოიწვიოს თქვენი პარტნიორის წასვლა თქვენგან. სქემის მიხედვით აი აქ არის მესამე: მიზეზი, რამაც შეიძლება გამოიწვიოს თქვენი პარტნიორის წასვლა თქვენგან. მეოთხე: აქვს ადგილი ღალატს ამ ურთიერთობაში? როგორ ხედავს ამას ტარო? მეოთხეს დავდებთ აქ. და მეხუთე: როგორ უნდა მოიქცეთ? და ესე გამოიყურება ჩვენი სქემა. პირველი: პარტნიორის გრძნობა თქვენს მიმართ. ნახოთ. პარტნიორის გრძნობა თქვენს მიმართ. ეს ადამიანი გადასარევად გრძნობს თავს თქვენთან მიმართებაში. მაგრამ ნახოთ, აბა როგორი გრძნობა ეს? ერთი წამით. ხო. გადასარევად გრძნობს თქვენთან მიმართებაში თავს, ძალიან კომფორტულად, ძალიან ბედნიერად. მეორე: მისი დამოკიდებულება ან შეხედულება თქვენთან ურთიერთობის მიმართ, მისი მოღალატეობრივი ბუნება, მისი შეხედულება მონოგამიაზე. აბა ვნახოთ. ღალატზე და ერთგულებაზე ვნახოთ აბა. მისი დამოკიდებულება ან შეხედულება თქვენთან ურთიერთობის მიმართ. ძალიან მკაცრად დგას ეს ადამიანი ამ ურთიერთობაში. როგორ მკაცრად, იცით? რაღაცა ისე დისტანციურად, რომ ზედმეც ვერაფერს ვერ შებედავთ, ვერც მოსთხოვთ და ვერც იქნებით მის, აი რო ეთქვან, იმეც ვერც დაამყარებთ მასზე, იმიტომ რომ ისე უჭირავს თავი. დაუშვათ, აი ტესტი ჩაატარეთ, უბრალოდ ტესტი. შეეკითხეთ, როდის მოვაწეროთ ხელი, ან როდის დავოჯახდეთ, ან როდის დავიწეროთ ჯვარი. მინდა რომ ერთად ვიყოთ სულ. რა რეაქცია ექნება მას? არ გაინტერესებს. ისერად გამოჩნდება მისი რეაქცია მის სახეზე, აი ამ წინადადებაზე. მინდა რომ შენთან ერთად ვიყო, რო უთხრათ, დავიწეროთ ჯვარი, ან ხელი მოვაწეროთ, ან ერთად ვიცხოვროთ ერთჯერ ქვეშ, ცალკე ბინაში, ან სადმე, რა ვიცი, ან გადმოვალ შენთან საცხოვრებლად, ან შენ გადმოდი ჩემთან საცხოვრებლად. აი რა რეაქცია ექნება ამ პიროვნებას?
არა, ჩემთან გადმოსვლაზე კი ბატონო, დიდი სიამოვნებით გადმოვა თქვენთან. რატომაც არა, თუ ხელი შემშრელი არავინ არ ეყოლება. იქნება, იქნება და ნუ მე რა ვიცი, თავში რა დაარტყავს და შეიძლება წავიდეს, ხო? მაგრამ მე მაქვს ლაპარაკი რაზე, იცით? აი, რამდენად ერთგულად უყურებს ამ ურთიერთობას, რამდენად აპირებს ეს ადამიანი თქვენთან სულ ყოფნას. აი, ამაზეა საუბარი. მესამე, მიზეზი, რამაც შეიძლება გამოიწვიოს თქვენი პარტნიორის წასვლა თქვენგან. აბა, ვნახოთ, რასთან არის დაკავშირებული ეს მისი დათრგუნულობა და მისი უკმაყოფილება. ამ ადამიანს არ უნდა ოჯახი დღეს, ზოგადად, მარტო თქვენთან კი არა, საერთოდ ოჯახი არ უნდა, თავისუფლად უფრო კარგად გრძნობს თავს. ესე იგი, ეს არის რომელი შეკითხვა? მიზეზი, რამაც შეიძლება გამოიწვიოს თქვენი პარტნიორის წასვლა თქვენგან. ეს არის უბრალოდ სიყვარულის ნაკლებობა. აი, ეს იქნება. ეს იქნება მიზეზი. სიყვარულის გაცრეცა, აი ამ მუხტის განეიტრალება, თუ როგორ გითხრათ, მუხტის დასუსტება, ურთიერთტოლვის მუხტის დასუსტება, ეს ბუნებრივია. თუ ადამიანს ინტერესი დაიკარგება პარტნიორის მიმართ, რა თქმა უნდა, ის ამჯობინებს, რომ გავიდეს ამ ურთიერთობიდან, ხო? მეოთხე, აქვს ადგილი ღალატს ამ ურთიერთობაში, ვნახოთ. ეს ზოგადად აქ ამოვიდა ადამიანი, რომელიც ძალიან ერთგულია. აი აქ. აი აქ. ამოდის როგორც ერთგული ადამიანი. მაგრამ რა ვუყოთ, რომ მას ეხლა ამ ეტაპზე ოჯახის შექმნა არ უნდა, არ არის მაგისთვის მზად. უკანიხევს. უკანიხევს რაღაცის გამო. შეიძლება ფინანსები, შეიძლება ფინანსური მდგომარეობა არ აქვს. მაგრამ რა არის, იცით, როცა დიდია სიყვარული, იქ უკვე პარტნიორი მაგდენს ვეღარ ფიქრობს. უნდა თქვენთან ყოფნა და მორჩა. უნდა. ის უკვე წინ ვეღარ იყურება იქ ფინანსები, იქ იმის ყიდვა, იქ ამის ყიდვა. უნდა თქვენთან ყოფნა და სულ უნდა. აბა, ვნახოთ ახლა. ეს ადამიანი თავს იკავებს. და რაც შეეხება ამას, მეორე რა იყო მისი დამოკიდებულება ან შეხედულება თქვენთან ურთიერთობის მიმართ? რატო ჩანს ეს ადამიანი? თქვენთან ურთიერთობის მიმართ მისი დამოკიდებულება არის ძალიან, ძალიან ინტენსიური, ძალიან მოწონხართ, ძალიან უნდი ხართ, უნდი ხართ, მაგრამ ეს როგორი რაღაცაა, იცით? ეს არის ლტოლვა, ფიზიკური ლტოლვა ეს. სექსი, სარეცელი და ასე შემდეგ. აი, ეს არის ლტოლვა, ცეცხლოვანი ძალიან ისეთი ლტოლვა აქვს თქვენს მიმართ. მესამე, ეს იყო მიზეზი, რამაც შეიძლება გამოიწვიოს თქვენი პარტნიორის წასვლა თქვენგან. თქვენი პარტნიორის წასვლა თქვენგან. შეიძლება იყოს მიზეზი, რა იცით, მესამე პირი. მესამე პირის რაღაც იმ გაჟღერდება მესამე პირიდან რაღაცა ინფორმაცია, ან მესამე პირი თითქოს არიგებს ამ პიროვნებას, რაღაც ზემოქმედებას ახდენს ამ პიროვნებაზე მესამე პირი. შეიძლება მასე იმოქმედოს მის გრძნობებზე, აი ამ მესამე პირმა. გესმით, მესამე პირმა შეიძლება იმოქმედოს. ეს გამოიწვევს მასში დეპრესიას, მასში ფიქრებს ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. პირველი რა იყო? პირველი იყო პარტნიორის გრძნობა თქვენს მიმართ. აი აქ გამოჩნდა, რომ ძალიან კარგად გრძნობს თავს და კიდევ აბა ვნახოთ. ხო, ძალიან კარგად გრძნობს თავს ეს ადამიანი თქვენთან მიმართებაში. შეიძლება ითქვას, თქვენ მოგიაზრებთ როგორც ბედი, როგორც მეორე ნახევარი. მაგრამ რაც შეეხება წყალქვეშა დინებებს, არის ის, რომ რაღაცის გამო თავს იკავებს. და აგრეთვე მესამე პირიც, რომელიც ძალიან უხეშად და ცუდად ერევა ამ ურთიერთობაში. მოდით ნახოთ, აბა, წყალქვეშა დინებებს როგორ ხედავს. ინფორმაცია. მესამე პირი აქაც გამოჩნდა ქალის სახით. ქალბატონს, რომელშიც არის ნათელი და ბნელი
ენერგიები რაღაც ძალიან ისეთი დაფარული, შეიძლება ითქვას მაგიური, ძალიან ესე ტელეპათიურად ენერგო ინფორმაციულ ველში ვართ ჩვენ ხო ჩართული ყველანი და აი ტელეპათიურად აგზავნის ეს ადამიანი თქვენი ურთიერთობის მიმართ ძალიან ისეთ უარყოფით ენერგიებს. ის გიყურებთ თქვენ, გითვალთვალებთ და თავისი ენერგიებით შეიძლება ითქვას, რომ აფუჭებს აი ამ ურთიერთობას რაღაც გარკვეულ წილად იცით. შეიძლება ეს იყოს მესამე პირი, ზუსტად ეს იყოს მესამე პირი. რას გირჩევთ ტარო? როგორ უნდა მოიქცეთ ამ სიტუაციაში, ნახოთ, თუ თქვენ არ გინდათ, რომ დაკარგოთ ეს პიროვნება. უნდა იბრძოლოთ, აი აქ ამ პიროვნების შესანარჩუნებლად. თქვენ ეს შეგიძლიათ. აქ ჩანან ადამიანები, რომლებიც ეწინააღმდეგებიან ამ ურთიერთობას. ზოგი მოშურნეა, ზოგი ამ პიროვნებაზეა შეყვარებული, ზოგს მოსწონს ეს პიროვნება, ზოგს უბრალოდ არ უნდა თქვენი დაოჯახება და თქვენი ერთად ყოფნა. აი რაღაც აი ესეთი ადამიანები არიან თქვენს ირგვლივ. თქვენ მოგიწევთ ამ ადამიანების მოგერიება. ან მოგერიება და ან უბრალოდ ისეთ ზურგი შეაქციეთ და არ ქონდეთ კონტაქტი. ეცადეთ, რომ საერთოდ არ ელაპარაკოთ ამ ადამიანებთან. და საერთოდ თქვენს ურთიერთობაზე, სადაც ბედნიერად გრძნობთ თავს, ნუ ელაპარაკებთ ნურს თქვენ ახლობლებში, თქვენს დაქალებში, თქვენს ოჯახში, ნუ ელაპარაკებთ ამაზე, რამდენადაც იმ ბედნიერებაზე, რაც მოდის სამყაროდან, უნდა ვილაპარაკოთ ცოტა. უნდა, ეს არის ჩვენი საკუთარი. პირადული, რას ნიშნავს პირადი? პირადი, ერთი ადამიანის ბედნიერებას ეხება ეს, ხო? ამიტომ არ არის საჭირო, რომ ძალიან ბევრი ადამიანები ჩავახედოთ ჩვენს ცხოვრებაში. რაც უფრო მეც ილაპარაკებთ, უფრო მეტი შანსია, რომ თუ უფრო სწორად რა ვთქვა, უფრო მეტი აი ესეთი ბომბები რა, აი რაც უფრო მეც ილაპარაკებთ, წარმოიდგინეთ იმდენ ბომბს დადებთ თქვენ, რომ აი ერთხელაც ეს ურთიერთობა აი დაინაღმზე აფეთქდეს. ამიტომ არ გირჩევთ ამდენ ლაპარაკს, ამდენ საუბარს. კარგი ურთიერთობით თქვენ თავი არ უნდა მოიწონოთ და არ უნდა დაიწყოთ თავის მოწონება, რომ აი ასეთი კარგი ურთიერთობა მაქვს ამ ადამიანთან და ასე კარგად არის ჩემთან ეს ადამიანი. ეს სულაც არ არის თავის მოწონება. პირიქით შეიძლება თქვენ დაკარგოთ ეს ადამიანი, აი ამდენი ლაპარაკით. რატომ? გავიმეორებ ისევ, მოშურნე ადამიანების ენერგიებს ძალიან ცუდი რაღაცების დატრიალება შეუძლიათ. ძალიან ცუდი. ასე რომ გეშინოდეთ მოშურნე ადამიანების სიმრავლის და სიუხვის. ისე უნდა მოიქცეთ, რომ პირიქით დაწყნარდნენ თქვენს ირგვლივ, კეთილად იყვნენ განწყობილები, რაც უფრო ცოტა ილაპარაკეთ, უფრო კარგად და ბედნიერად და მშვიდობიანად იქნებით. აი ესე. მოკლედ, ახლა შევაჯამოთ ურთიერთობა, რომელიც ერთის მხრივ მართლაც კარგად გამოიყურება, მაგრამ მესამე პირი, რომელიც ძალიან ისე მუშაობს აი ამ ურთიერთობის დარღვევისთვის და თქვენი დაშლისთვის და თქვენი დაშორებისთვის და თქვენ მოგიწევთ ბრძოლა ამ პიროვნების შენარჩუნებისთვის და აი ამ ნეგატიური ენების და ნეგატიური ინფორმაციების განეიტრალებისთვის მოგიწევთ ბრძოლა. ასე რომ თქვენ თვითონ უნდა გადაწყვიტოთ, გეღირთ თუ არა ეს ურთიერთობა აი ამ ბრძოლად, რასაც თქვენ თავაზობთ და უნდა იბრძოლოთ. ბევრი მოწინააღმდეგე ყავთ. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა. ტაროს გაშლა. თქვენთვის ტაროს გაშლა ერთგულებაზე და ხალათზე. პარტნიორის გრძნობა თქვენს მიმართ, მისი დამოკიდებულება და შეხედულება თქვენთან ურთიერთობის მიმართ, მიზეზი, რამაც შეიძლება გამოიწვიოს თქვენი პარტნიორის წასვლა თქვენგან, აქვს ადგილი ღალატს თუ არა ამ ურთიერთობაში და როგორ უნდა მოიქცეთ. მე მგონია, რომ კარგი გაშლა გამოვიდა, კარგი ინფორმაციით, ყოველ შემთხვევაში ნეიტრალური ინფორმაციით, სადაც თქვენი ჩართულობა იქნება საჭირო და აუცილებელი, რომ ეს პიროვნება შეინარჩუნოთ, ჩამოკარგებო. ნახეთ, ავჩეხე და როგორი არკანი დაждდა. ჭკვიანი დიპლომატი, ქალბატონის არკანი, რომელსაც შეუძლია ბევრი რამ თავისი ჭკუა გონებით. თავის ჭკუაზე წამოიყვანოს სიტუაცია, აკონტროლოს სიტუაცია, არამარტო სიტუაცია, არამედ ადამიანებიც.
დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით. დიდი მადლობა, რომ ჩემს არხს იწერთ და ხართ მაყურებელი ჩემი არხის. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაპეთ და ლაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ ტელეფონის ნომერზე 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. დამირეკეთ ამი მესიჯით, დაუთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. აი, ასე გვეხმარება ტარო ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში, ნებისმიერ სიტუაციაში. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.